საფინანსო ბაზარზე ცვლილებებია მოსალოდნელი. საბანკო სექტორში მიმდინარე მსხვილი გარიგებების პარალელურად შესაძლოა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ბანკებად გარდაქმნის პროცესი დაიწყოს. მიკროსაფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენელთა თქმით, საბანკო სექტორში შესუსტებული კონკურენცია ბაზარზე ახალი მოთამაშეების შესასრულად საკმარისი საფუძველია. ექსპერტების განცხადებით, მიკროსაფინანსოების ნაწილმა კომერციული ბანკის სტატუსის მოსაპოვებლად საჭირო კაპიტალი დააგროვა და ახლა მათი გადასაწყვეტია გადაინაცვლებენ თუ არა საბანკო სექტორში. 2013 წელს საფინანსო ბაზარზე მსგავს ტენდენცია საფუძველი ფინკა ბანკმაც მიიღო. ის მოთამაშეები, ვინც საბანკო სფეროში გადავლენ, თავისი ნოუ-ჰაუთი, ანუ მიკრო დაკრედიტებით გაუწევენ ასევე დიდ ბანკებს კონკურენციას, რომლებიც ორიენტირებულები არიან კორპორატიულ დაკრედიტებაზე და მოსახურებებზე. მსხვილი მოთამაშეები, თუ თქვენ ნახავთ 74 ლიცენზირებული კომპანიიდან 5 მსხვილი მოთამაშე ნებისმიერ დროს შეიძლება გახდეს უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში ბანკი. აღსანიშნავია, რომ ბანკებს გააჩნიათ უფრო წვავე წნეხი რეგულირების მხრიდან, მათ გააჩნიათ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ვალდებულება შესაძლებელი, ამიტომ ბანკის საქმიანობა უფრო მეტ რესურსს, უფრო მეტ ხარჯს მოითხოვს, ვიდრე ვთქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციის საქმიანობა. შესაბამისად, ეს თითოეული ორგანიზაციის გადასაწყვეტია, მას ურჩევნია ბანკის ლიცენზიით მომსახურებს კლიენტს, მას შესაძლებელია შესთავაზოს მეტი სერვისი, თუ დარჩეს უფრო ასე ვთქვათ ორიენტირებული მიკროსაფინანსო სერვისზე, ბაზარზე ჩანს დაახლოებით 4-5 ორგანიზაცია, რომელიც მსხვილდება. დანარჩენი ორგანიზაციებიც გარკვეულწილად იზრდებიან, მაგრამ ჯერ მათ ისეთი ზომა, ასე ვთქვათ, ზომამდე არ მიუღწევიათ, რომ რაღაც მწვავე კონკურენცია შექმნათ.